ანუ ყველაზე დიდი ზეგავლენა შენ ამბავში რომ გამხდარიყავი ჰიპ-ჰოპ არტისტი რა განაპირობა? კაი, დეჩეს ყველა ჯექსონს. აიყო ინსპირაცია. კი, გეტყვი. ანუ ჰიპ-ჰოპს და პლუს ცეკვა ზოგადად ვიტყვით, რომ ჯექსონს ვახსენებ, რომ დეჩეს ყველა ძალიან ჯექსონი რა და დღემდე უყურს ან მისი რეპერტუარი და როგორც და როგორც ჩვენს ზემოთ თაობას ხო ძალიან ყოველდღე. და რა ქვია, ერთხელ მახსოვს, რომ დიმონზე ჯდა უყურებდა ჯექსონის კლიპს ისეთი თვალებით, რომ აი კლიპი ხარდაცს რომელი? კლიპი არ მახსოვს, Rock My World არ ვიცი. ზუსტად არ მახსოვს, რომ გატყვი, მაგრამ მახსოვს, რომ აი მის ცეკოს და სიმღერაზე იმდიად ან თავჭო კონ ან აქტუალურად უყურებდა, ხო? რომ მეც მინდოდა, რომ დეჩებს ესე შემოეხედა როდესმე რა. და პლუს მაგას ინსპირაციის წყალობი დაემატა ისო სტეპაპს უყურეთ, მე ჩემი ძმა რას ბავშვში კარატე მე წყალობთ და ცეკო ვიპოვეთ რა და სტეპაპი ექსტომ ოფ დი არდი ფილმი ასე ჯექსონის სტეპაპზე მინდოდა კაგას მეკი. ხო და ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ინსპირაცია დაემატა და პლუს აი მან ვიყავით, რომ მოდი ხლორ ვიცეკო დგიო და დავაი და ხო ის პირველ თვისიდან მე ძალიან შეყვები და შეყვები და ობსეშენო გახდება, რომ დღე და რა მაგაზე ფიქრობ, როგორ გამიტარდა ეგრე იყო. შეპყრობილებს. Да, и что-то.